მაგდა გავიდე პირდაპირ ეთერში. დღეს ჩემი მეგობრთან ერთად უნდა გავსულიყავი ირაკლი მილაძესთან ერთად, მაგრამ ჩვენ ეს ლაივი გადავდეთ, ვინაიდან ამ საკითხზე უფრო ფართო დიალოგი გვექნება გარკვეული ფაქტების მოძიების შემდეგ, მაგრამ იმ შემთხვევამდე სანამდე მე ვფლობ ინფორმაციას დეტალურად, მე მინდა რომ დღეს ვილაპარაკო საქართველოს შექმნილ გამოსახლებებზე, ეგრეთ წოდებულ გაყრაზე საქართველოს მოქალაქეების სახლიდან, და მინდა გაცნობოთ დეტალურად ვინ არის დაინტერესებული მიტაცებით ქართული საქართველოს მოსახლეობის კონების და საერთოდ ჯამში რისთვის არის ქართველიერი გაწირული. ძალიან მძიმე საკითხები, ალბათ თქვენ ახლა აკვირდებოდით ეს დღეებია სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა, გამოსახლებას ორი ადამიანი გამოასახლეს, უბრალოდ ერთის გამოსახლებას ცადეს და ერთი გამოასახლეს, და ყველაზე მძიმე ის არის ამ შემთხვევებში, რომ არანაირი ნორმა არ არსებობს, რომ კანონის შესაბამისად იყოს დაცული. რა არის წი, ბევრი იტყვის, რომ აბა ფული აიღე ძმაო და მაშინ იმპულს გადახდა, არ უნდო და და ესე იგი რა ხდება იცი, აი ამ დევიზის ქვეშ ახლა უშიშროების ბიძინა ივანიშვილის სპეცსამსახური რაც არის რა წესით, რაც საზოგადოებას და ხალხს უნდა ემსახურებოდეს ეს სპეცსამსახური, დღეს ეს ნარატივჩიკები გადასულია არიან აი ამ მოტივის პედალირებაზე, რომ ფული რო აიღე ძმაო, აბა რა გეგონა, იმპულს გადახდა, არ უნდო და და სინამდვილეში თქვენ ვერ მანახებთ მე ვერცერთ ქვეყანას, ვერცერთ ცივილიზირებულად განვითარებულ საზოგადოებას, რომელშიც საფინანსო უწყება მოქალაქისგან ერთადერთ სახლს იდებს და ტვირთავს ჰიპოთეკით. და რა თქმა უნდა რისკის ქვეშაც დგება ის სახლი შემდეგ, რომ გადაუხდელობის შემთხვევაში ბანკმა წაიღოს, იმიტომ რომ არსებობს თავისთავად კანონი, რომელიც არის საფინანსო კანონი, მაგრამ ის საფინანსო კანონი, ის მთავარი კანონის ქვემდებარე კონტროლის ქვეშ თუ არ არის, თუ მაგალითად ესეთ კაბალურ კონტრაქტებს არ აკონტროლებს ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკია ძირითადად ყველანაირი ფინანსური მიმოძრაობის მარეგულირებელი. საქართველოში მე ეკონომისტი არა ვარ, ბოდიშ ვიხდი ყველასთან, მე არ დავიჩემებ რა თქმა უნდა ამ საკითხებზე სიღრმისეულ წვდომას, მაგრამ როდესაც ეკონომიკა პირდაპირ გადის და შეთანხმებები, კერძო შეთანხმებები პირადად გადის მოსახლეობის მოსპობაზე, ერთადერთი სახლის დატოვებაზე, იძულებით გაგდებაზე, და ეს პოლიტიკა მიმართულია იქეთკენ, თუ როგორ გააძევონ ქართული მოსახლეობა საკუთარი საცხოვრებელი სახლებიდან, ამას უკვე ეკონომისტობა აღარ ჭირდება რა, რო სიღრმისეულ დეტალებთან კონდეს შეხება, ვის რამდენი დარჩება, და მაგ იანგალიშოს ბიძინა ივანიშვილმა და ხაზარაძემ. მე დღეს მინდა გელაპარაკოთ იმაზე, რომ 2.800.000 კაცი არის საქართველოდან დევნილი. ემიგრანტი რა, შეგიძლიათ დაარკვათ ამ ხალხს დევნილები. იმიტომ რომ არც ერთი მათგანი, მე გულახდილად გეუბნები, დარწმუნებული ვარ იმაში, რომ საკუთარი ნებით საზღვარგარეთ არ წასულა და თავს იქ ბედნიერად ვერ გრძნობს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შემოსავლელი უკეთესი კონდეს, მშვიდად იყოს, მაგრამ ადამიანი, როდესაც მოშორებული ხარ შენ სამშობლოს, როცა განიცდი შენ ტკივილს, როცა აი როგორ გითხრათ ახლა რა, ძალიან მარტივი ამბავი არის რა, ძალიან მარტი თევზი რო ამოიყვანო და ერთი წლიდან მეორე წყალში გადააგდო, აი მაგალითად ოკეანიდან გადააგდო ზღვაში, ან მაგალითად მდინარიდან გადასვა ტბა, შეიძლება ვერ იცხოვლოს ასეთმა თევზმა. მაგალითად კალმახი რო გადასვა მდინარიდან იმაში ტბაში მოკვდება. ეგეთი მომენტია რა, და ადამიანი ხო უფრო მგრძნობიარე ადამიანია ვიდრე ამფიბია, ორგანიზმია ვიდრე ამფიბია, ხო შედარებაც არ შეიძლება ამ ყველაფერს. რა იყო მთავარი მამოძრავებელი ძალა, რომელმაც უბიძგა საქართველოს მოსახლეობას, აი ასეთი როგორ გითხრათ ახლა, აი როგორ დავიყვანო საზოგადოების ფართო მასებამდე ასეთი ფართო იმითი, რა ქვია, ნაკადით გადინებული იყო ქვეყნიდან. ეს მხოლოდ და მხოლოდ განპირობებული იყო იმითი, რომ მათ ძირითადად წაართვეს ცხოვრების უფლება საკუთარ ტერიტორიაზე. საქართველოში აეკრძალათ ამ ადამიანებს პოლიტიკური, ფინანსური, სოციალური ცხოვრების უფლება. და მათ შორის უმრავლესობა გამომდინარეა იქედან, რომ აი ეს ნაგვები ვინც არიან, და გეუბნებით ახლა რა, ეს საქართველოში ეს ბიზნესი, რასაც ქვია საქართველოს მოსახლეობზე სახლის წართმევა, ეს ვიღაცის კერძო ბიზნესი არ არის, ეს არის ხელისუფლების საკუთრება.
საკუთარი მოსახლეობის განადგურება დაისახეს ამათმა ბიზნესად, ჩვეულებრივ, მანამდე სააკაშვილის დრო იყო. სააკაშვილის დროს როგორ იყო, იცი? ამათ ხელისუფალს, რომელიმეს მოეწონებოდა ვიღაცის სახლი, პირდაპირ ჰიპოთეკი დატვირთვა საჭირო არ იყო და მახინანციები. Წავიდოდნენ, პირდაპირ დააწერიებდნენ ღამის 12 საათი, პირველი საათი, 3 საათი ნოტარიუსს აყენებდნენ ფელზე და დააწერიებდნენ ჩუქების აქტს. Ну, რა თქმა უნდა, იქ ახლა კაბალური მიდგომები, ბანკების გამოყენება, ფინანსური დანაშაული ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. Ახლა რა შეიძლება, ხო აღარ არის ეს სააკაშვილის ხელისუფლება სათავეში და ну, წესით ვიღაცას უნდა მოეკვლია ეს ყველაფერი. ვინ უნდა მოეკვლიოს? ბიძინა ივანიშვილმა? კაცი, რომელიც ბანკებით და ბანკებით მოვიდა ხელისუფლებაში? Da, რომელ ბანკს აქვს ისეთი სიღრმისეული პატრიოტული გრძნობები, რომ ახლა კი არ ქმევენ ივანიშვილს, მას უძახიან ქველ მოქმედს და რა ვიცი კიდე ზოგმა ექვთიმე თაყაიშვილი შეადარა, რა თქმა უნდა, მისი ჯიბის კაცმა. Მაგრამ ეს ასე არ არის, კაცო, მაშინ თუ ბანკი არსებობს ამ მოტივებისთვის, ხო, მაშინ ის ბანკი აღარ არის რა, პირდაპირ გეუბნებით. ეგ არის მით უმეტეს ივანიშვილის კერძო საკუთრება, სად ივანიშვილის კერძო საკუთრება და სად საქართველო, სად ერეკლე და სად მისი ხმალი. Da, bareolistvis, bareoristvis upro gasagebat vitqve, ai propagandonebisvis ar minoda am sitqvis khmareba, sad ereqle da sad chemiqleo ra, sruli am sitqvis mishnelobit. Da, ra aritsi qvelaze meti ubedureba, ai kha gamosakhlebis bevri siujeti gvinakhia da mzime qopila da miugebeli qopila, es qovltis miugebeli ikneba chveni sazogadoebisvis, magram aseti brutaluri metodebit tsema mosakhleobis, tsema jurnalistebis ცემა სამოქალაქო აქტივისტების და ცირეწლოვან ბავშვის რესპირაციულ სისტემაში მომწამლავი გაზის შესხმა. ამას ეხლა ამას რომელი ძალოვანი უწყების ღირსეული წარმომადგენელი, ამას იკადრებს მხოლოდ და მხოლოდ ბიჭო პროჭი. თქვენ გეუბნებით, თქვენ გომელაურზე ალკე გადავალ, აი თქვენ გეუბნებით. ტაქსისტმა გააჩერა და ტაქსისტი ეუბნება, რას აკეთებთო? აი ტაქსისტსაც კი ადამიანი ხა როგორი იმის ფსიქოლოგიური და ფინანსური იმის ეწოლის ქვეშ უნდა იყო, რომ ტაქსისტი ხა რა, იმის იმაზე ქვევით სკერში ჩახვალა, იმანაც კი გააჩერა. რას აკეთებთო ბიჭო? რას აკეთებთო? და პატარა ბავშვი გამოაგდეს სახლიდან, ბარგალკით გაჭრეს კარი ზამთარში, თანაც ხალხო გამოსახლება როდი სა ერთბაშად კალაძის მერია და ის ისე არის სოციალური სამსახურები ორგანიზირებული, რომ ბავშვი როგარი დარჩა, ქალი როგარი დარჩა, აბერ აგერ მივაო სპეციალური სისტემა და შესთავაზებს საცხოვრებელს ან გაატიეტო. თუ რასიზამენ? რასიზამენ გიკითხებით? ეს რო ყოფილიყო კალაძის შვილი, ეს რო ყოფილიყო ღარიბაშვილის შვილი, ეს ხო და იმის შვილი რო ყოფილიყო, კიდე დღეს ტრაქს რო ათამაშებს პოლიტიკაში მოსვლა რო უნდა გახარიასი. როგორი იქნებოდა ხა დღეს თქვენი მიდგომები და პოზიციები? უბრალო კაცი შვილი, გალახული გამოვარდნილი და გასახლებულია ქვეყნიდან. ჯერ საკუთარი სახლიდან და მერე ქვეყნიდან. და თქვენ, თქვენი შვილები, თქვენი შვილებო, გახარიას მიმართავ აქედან და მის ტრაკილოკიებს აქედან საფრანგეთში ყიდულობს 1,000,000 ევრო თიმას სასახლეს და იქ ცხოვრობს. და იმაზე არ ვლაპარაკობ მე აქ, რომ სხვა ქვეყნის მოქალაქე მისწავლოს პანსიონატში და განვითარდეს და ასე შემდეგ წავიდეს წინ და რაღაცები აკეთოს, ისინი კიდე რა გიდება? ალბათ ორი სახლის ხედა. და ეს დედამოწყვლული ღარიბაშვილი ჩარტერულ რეის ქირაობს ჩერეს მისი პენსიონერი მამის ემითი, რა ქვია, ტრაკით, რომ აქედან პირდაპირ ადგეს და დავაი ნახუი გააკეთოს ჰამბურგამდე და ჰამბურგამდე პირველი კლასის ბილეთები შეუკვედოს და ისე გადაბრინდეს ამერიკაში. ჩვენ ერი ვართ? ჩვენ ერი კი არა, ჩვენა ვართ გაჩათლახებული საზოგადოება. აი ამ ყველაფერს რო ვითმენთ. და მეორე გამოსახლება იყო და გეგმილი 2008 წლის ომის ვეტერანს ასახლებდნენ კალბატონს. და იცოდნენ, რომ ძალიან დიდი ამბავი მოხდებოდა აქედან, მქონდა კიდევაც დაგეგმილი მაგ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ღონისძიება საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. მე ამას არ უმალავ, რომ მე მოქმედებ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ, არა ქართველიერის წინააღმდეგ, არა ქართული საზოგადოების წინააღმდეგ, თუ სადმე დარჩენილია ესეთი. არა, მე მოქმედებ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ესენი არიან ტირანები, ესენი არიან სამშობლოს მოღალატეები, ესენი არიან ჩვენი გვერდითი დეური ოკუპანტები. სადაც მე ამათ წავეწევი, ყველა ადგილზე მე ვიქნები ის კაცი, რომელიც ამათ გაანადგურებს პოლიტიკურად, რა თქმა უნდა.
ამიტო წარმოუდგენელია ხალხო ბავშვი გალახული გამოგდებული ქუჩაში 2 მილიონ 800 000 კაცი ემიგრაციაში წასული და ესენი კიდე ეს თავხედი ღორიშვილები აქ ბიზნეს მართავენ საქართველოს მოსახლეების კისერს და ვინ აკეთებს ამას ეს ამას სხვა კი არ აკეთებს აი რა ფაქტებს დაგისახელებთ აგებ აც მოძრაობასთან შეკრული და მერე ქართული ოცნების საჯდომში ამოსული ლელა ჩიქოვანი, იგივე ლელა სოხაძე, თავდაცვის მინისტრის მოადგილე, იზორიადან დაწყებული, ვისთან არ იყო, როიცოდეთ, აგერ გერეუს კადრია ჩვეულებრივი, ამერიკელებს აჯერებს, რომ მაგათია, მაგრამ სინამდვილეში არის გერეუშნიცა, რა, ჩვეულებრივი, კობა კობალაძის უკანლის მყნოსველი, რა, იმაზე კიდე ცალკე ვილაპარაკებ. Როცა ვეტერანს ასახლებენ სახლიდან, ერთ განცხადებას არ აკეთებს ვეტერანთა დეპარტამენტის ხელმძღვანელი კობაია კობალაძე. თან რატო გააკეთებს? მო იქ თბილად უზის, იბუდებს იმას, იქ ტრაკი და სულ ერთ ადგილზე კიდია ვეტერანი ხვალაზე ქუჩაში თუ დარჩება. რამდენი ვეტერანია? გამოსახლების პირას მყოფი რამდენი ვეტერანი არის? გასული ქვეყნიდან იძულებით რამდენი ვეტერანი მოკლა? მოკლა კიდე ამ ხელისუფლება. კობაია კობალაძეს ეს არანაღლებს, ისე როგორც არანაღლებს მის სულიერ და ეგ თავდაცვის მინისტრად მინისტრის მოადგილე დრო უზის ლელა ჩიქოვანზე. რატო ლაპარაკობ ამას? ჩვეულებრივი მევახშეებთან ეგრეთ წოდებული გარიგება აქ დადებული, უფრო სწორად გარიგება კი არ აქვს, ჩვეულებრივი მევახშეების ხელით მოძრაობს ეს ქალი და უამრავი ქონება შეძენილი აქვს, რომელიც იპოთეკით იყო დატვირთული და მერე რა თქმა უნდა ამათ მას შეუქმნეს ფინანსური პრობლემები, ეგ ჩვეულებრივი როგორი ეკონომიკური მახეები დააგეს იმის გულისთვის, რომ ქონება ხელში ჩაეგდოთ და ნუ გახლა ადამიანის შემოსავლის გარეშე და ამან ადგილად მიითვისა ის ქონება რო იყო მაგალითად 50000-ის გადაიხადა $10,000 და გაფორმდა ეს ყველაფერი ხაზარაძის ბანკით და დამთავრდა დაესვა ბეჭედი და გახდა ქონება ლელო ჩიქოვანის, ეგრე პატიოსანი ადამიანის რო იყო რა, რომ უყვებოდა მისი ბებიიდან დედიდან ბაბიდან, აი ესეთი ქონებები პირდაპირ გადაუვიდა ამათ საკუთარ იმაში და რო გადახედოთ რა ვინ არის ეს ლელო ჩიქოვანის სახლები ამერიკაში, სახლები რუსეთში, სახლები თბილისში, სახლები ქუთაისში, სახლები ბათუმში და ყველა ესენი არის ახალი მშენებლობები. ან და ისეთი ნაგებობები, რომლებიც მინიმუმ რო დაინგრეს 100-200 000-ის შემომტანი რო არის მისი კერძო მფლობელისთვის. ძალიან სიღრმისეული თემები, ახლა ამაში რო ჩავიძირო მე ძალიან დიდ დროს წამართლებს და შეიძლება ფართო მასისთვის არც იყოს ეს დიდად საინტერესო, მაგრამ საქართველოში როგორ არის, იცი, როგორც წესი, სანამ ჩვენ ეს ყველაფერი არ შეგვეხება, სანამ ჩვენ თავზე არ გადაგვივლიან ამ პრობლემით, ხო, მანამდე ჩვენ არასოდეს არ დავინტერესდებით რა. ამიტომ ქართველ კაცს დღეს აქ იმის პრობლემა, საკუთარ სახლში იყოს პატრონი და საკუთარი ქვეყნის პატრონი როგორ იქნება? ქართველი კაცი თავისი ქვეყნის პატრონი ვერ იქნება. ის ელემენტარულად იმყოფება უდიდესი წნეხის ქვეშ, უდიდესი პრობლემის ქვეშ იმყოფება და ასეთ რაღაცებს რო ვაწყდებით, ასეთ რაღაცებთან რო გვაქვს სერიოზული პრობლემები, ასეთ რაღაცებზე რო ვდუმვართ, ეს აძლევს უბრალოდ ლეგიტიმაციას ხელისუფლებას გააკეთოს უფრო ცუდი და ცუდი. აი მე მაგალითად გული მტკივა ამაზე, მაგრამ ну, მთელი ამ ხნის განმავლობაში მე რასაც უყურებ, ამ პრობლემით დაკავებულია ისეთი ადამიანები, რომლებიც აი გაცვეთილები არიან პოლიტიკურად, ან საერთოდ უღირსები არიან, აი მაგალითად ვინ უნდა წავიდეს ახლა ხაზარაძის წინააღმდეგ რა, ვიღაცა აი ნარკომანიის ლობირებით რო იყო და დაკავებული ის ხუჭუჭთმიან რობიზონ კრუზოს გამოსირებული მის სახელს არ მახსოვს, ახლა თურმე აღარაა ეს თემა აქტუალური და გამოინაცვლა აგერ მევახშეების წინააღმდეგ. მაგრამ სინამდვილეში ამ კაცეს არ აწუხებს რა, ბევრი ვიცი ესეთი ვინც თემებით თამაშობს, მოსახლეობის აზრით თამაშობს, საზოგადოების აზრით თამაშობს და ეს რატო იცი? იმიტომ რომ საზოგადოება არ არსებობს, იმიტომ რომ ხალხი არ არის თვითონ გორჩი მდგომი, სოლიდარული აღარაა საზოგადოება. უმოჯობესია თვითონ წავა ემიგრაციაში და დაკარგავს სახს, ვიდრე მის ნათესავს, მის მეგობრებს, მის მეზობელს და უდგება გვერდზე. და ნუ რა თქმა უნდა, ასეთმა არსებობამ, ასეთმა აზრში არსებობამ პოლიტიკური რაობის დაუშვა ის, რომ აი ეს უსინდისუები, აი ეს უნამუსუები ხელში იგდებენ ძალაუფლებას და ასახლებენ ქართველებს ჯერ საკუთარი სახლიდან და მერე კიდე საკუთარი ქვეყნიდან. და ეს არის ნორმა, იმკვიდრებს ამ მიწას და ამ ტერიტორიებს სხვები და მერე მიდის ვაჭრობა ამ ტერიტორიებით, ამ სახლებით და ჩვენი ზირძველი სამშობლოდი. აბა რა უკრა, ჩვენ ქართველებს არ გავჩენილი ვართ ჩვენ როგორც ერი და ეთნოგენი სხვა ტერიტორიაზე? ჩვენ ერთი სახლი, ერთი კარი, ერთი მიწა ჰქონდა და ყველა მიიცოდა, რომ ქართველი კაცის მიწა იყო საქართველო. მაგრამ ესენი ამას ებრძვიან და უახლოეს მომავალში ქართველი კაცის და ქართველი ერის სახლი იქ აღარ იქნება.
დღეს ეს ქალი ეს ვეტერანი ვერ გამოასახლეს სახლიდან, მაგრამ უთხრეს, მე რა კომენტარი უნდა გავაკეთო იმაზე, რაც მაგანი ლაპარაკა იმაზე მეტი. მეო, ამდენი წელიწადი ვიმსახურე ამ სისტემაშიო, მარჩენან დაგარგული ვარო, ვარ შვილების დედაო და ძალიან კარგად გავიცანი სამწუხაროდ ეს ჩამპალი სისტემაო. ამას რო იტყვის ვეტერანი, იქ უკვე დასრულებულია სახელმწიფო. იქ სახელმწიფო აღარ არსებობს, ხალხო. Და აქამდე თუ ივანიშვილის ხელისუფლება იმით იპრავებდა თავს, რომ კარგი ტიპები იყვნენ, სააკაშვილის რეჟიმს ჯობდნენ, ისე არ ექცეოდნენ ხალხს, როგორც სააკაშვილი ექცეოდა, დღეს ეს ყველაფერი დასრულებულია. დღეს უბრალოდ ეს ყველაფერი არის ეკვივალენტურად თანასწორი სააკაშვილის რეჟიმის და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების შედარებითი ფორმები. Problema არ არის, აგერა აქვს სასამართლო, რომელშიც ყავს მურუსიძე. დღეს თუ ვინმე სახლი მოეწონება, წაართმევენ და მურუსიძე დაურტყამს ბეჭედს და ამით დასრულდება ყველაფერი. Მე კიდე აქედან ნებისმიერ თქვენგან შევუბნები, რომ ხვალ თუ არა ზეგ თუ არა მაზეგ თქვენთვის ეს პრობლემა დადგება. Დადგება მეთქი გეუბნები, თუ არავის არ ჭირდება საქართველოში ძირძველი მოსახლეობა იყოს ქართველი. ეს კარგად მოფიქრებული, კარგად გადახარშული, კარგად გააზრებული თემაა და ქართველი ერის აყრა მიმდინარეობს ლაფართკით და ლაფართკიდან და მერე იმის სანახვეზე. აი ესეთი მიდგომა, ახლა გინ დაიჯერეთ, გინ არ დაიჯერეთ რა. საქართველოში ქართველ კაცს რო შეეძლოს გადაწყვეტილების მიღება, უკვე უმრავლესობაში აღარ არის. Იმიტომ რომ საქართველოში უმრავლესობაში არის ისეთი გვარები, როგორც არის მამედოვი. მე არაფერს არ ვერჩი მამედოვებს, მეგობრები მყავს კაც მამედოვები, ძალიან ვაჟკაც საყვარელი ხალხია და კაი ბიჭები არიან, ჩემი თავები შემოევლოთ, მაგრამ საქართველოში უნდა იყოს ქართული გვარები მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე პოპულაციით და მამედოვი ასე უკვე პირველ ადგილზე იყოს აზერბაიჯანში. ვისაც გული დაწყდეს, იმის დედა ვატირე. Мара მე პირადად ხო საქართველოსი რომ მაგალითად აი თუნდაც ხეიძეებს, თუნდაც გვიტინიძეებს, თუნდაც კობალაძეებს, სიტყვა მე ჯირიგია, ჯინიგია ამჩის კაცო გვარების, თუნდაც კობაიძეებს, თუნდაც ორბელიანებს, თუნდაც ბაგრატიონებს, აი ამ გვარებზე იქეთ რო კიდე გადასულია და ბიჭო პირველი გვარი და მეორე რო არის, მამედო მე ძმაო ეს არ მსიამოვნებს. მე არც ისა ვარ ჰომოფობი ვარ, არც არატოლერანტი ადამიანი ვარ, მაგრამ მე მაგ ჩემი ეროვნული ინტერესები, მე ვალდებული ვარ ვატარო ჩემი ქვეყნის ეროვნული ინტერესები და სახელმწიფო ამაზე უნდა ზრუნავდეს. ვიღაცა ხო უნდა ამაზე ზრუნავდეს. Და როგორ მოხდება ქართველი ერის ინტერესების გადაწყვეტა ქართველი ერის ინტერესების შესაბამისად, როდესაც საქართველოს მოსახლეობა აღმოჩნდება უმცირესობაში მის ტერიტორიაზე და იქ რამდენი შრე არსებობს მოსახლეობის აზრზე ზეგავლენის, დაპრესვის, გადაგვარების, აზრის შეცვლის და ასე მანიპულაციის კიდე ეს ცალკე თემა არის. სადამდე მივდივართ, სადამდე მივდივართ მე სხვა ამ კითხავს დღეს, აი ვეკითხები იმ სახალხო დამცველს. Ხო, სახალხო დამცველს ვეკითხები. აი იმას რა, ალიკო ყლენისაშვილის ის რო არის, როგორც თანაპარტიელი იოსელიანი. ქართული ოცნების შემომწირველი, ესეთი უფრო კარგი ფორმულირება. ყველას უფლება აქვს, რაც უნდა, სადაც უნდა, უნდა იქ გააკეთოს თავისი შემოწირულობა და კონდეს ისეთი პოლიტიკური გემოვნება, როგორიც სურს რო კონდეს, მაგრამ ქართველი ერის მოტყუების უფლება არავის არ აქვს. ამ სიცრუის დანერგვის უფლება და ამ ბალღამზე თავისი იდეოლოგიის აღმოცენება ანტიქართულის ამის უფლება საქართველოში არავის არ აქვს. ეს დასჯადია, ეს დასჯადია კანონით, დასჯადია ღვთის წინაშე და დასჯადია ერის წინაშე. ჩვენ ქართველებმა ამ ტერიტორიაზე არსებობა გადავწყვიტეთ ჩვენი ერის გენის და უფლის ნებართვით და ამას რო ვინმე შეეწინააღმდეგება, ეს არის მტრობა, როგორც უფლის წინაშე, ისე ჩვენი გენის წინაშე და ისე ჩვენი კანონის წინაშე. ხალხო, ეს ჩვეულებრივი, ძალიან ჩვეულებრივი მოცემულობაა რა. აი ეს ქართული ოცნების შემომწირველი იოსელიანი გვარად ნაბიჭვარი. Rato dums imaze ro ai patara bavsh tsireclovan bavsh zamtris tveshi kuchashi asakhleben tsikhlit bargalki ctrian karebs da momtsamlava airs asxaben respiratsiul sistemashi rato dums amaze egre tsodebuli sakhalkho damtsveli gamtses khma da imaze kho ar dumda misi partiuli shefis aliko qlelisashvilis bozandaradishvili rom iqona da ik mis muadgilet danishna amistvis kho konda dro ჩვეულებრივად ეს არის რა, ისეთ ფაქტს არ ვლაპარაკობ, რო არ ყოფილა. სანამდე აქედან ელისაშვილის დედისტრაკის გინება არ დავიწყეთ 24 საათი, მანამდე მისი დიშვილი არ წაიყვანა იქ დედიმისის უკანალში და არ გააძრუნა იმ უწყებიდან.
არა რომ მიხვდა რომ ამაზე გაჩუმებას არ ვაპირებდით, მე რა თქმა უნდა მიაღებია ეს გადაწყვეტილება და როგორც დანიშნა, ისე გაიწვია უკან და გადამალა, მაგრამ ეს ხო არ აправებს ამ დედამოტყუნლებს. ეს ხო არ ცვლის ამათ ხასიათს, ამათ დამოკიდებულებას სახელმწიფო საკითხების მიმართ. Da, ადამიანი რომელიც ამას იკადრებს, ჯერ ხელისუფლება ხო არ არის, ახალხო დამცველად ყოფნა არის, რაღაცა ინსტიტუციის სისტემაში ყოფნა და გარკვეული ძალაუფლების და გავლენის სასურველია, რომ კონდეს საზოგადოებაზე გავლენა და ნდობა. Ა პრეტენდირება რა ამათ პოზიციაში. Რა გააკეთეს ამგენმა? Ამგენმა ჯერ არიყვნენ იქ მოსული და დამჯდარი და ჯერ არ ქონდათ ბერკეტი ხელში მიცემული ნეპოტიზმით გარკვეული სისტემა და ვიღაცის ბავშვი შეეცოდება იქ რესპირაციულ სისტემაში, რომ პოლიცია იმას შეასხამს, რა ქვია, აირს შეასხამს. ეს ნორმალურად მიგაჩნიათ ნებისმიერ თქვენგანს, რომ სახალხო დამცველი ამაზე დუმს და ხმას არ იღებს ამაზე? Სახალხო დამცველი ბიჭო რო ვიყო, გამოვიდოდი ძმაო, აი ღმერთმა დამიფაროს, არანაირი პრეტენზია არ მაქვს რა, მაგრამ გამოვიდოდი ქუჩაში, დავდგებოდი იმ ოჯახის კარებთან, მე რო დამჭირვებოდა, კარავს გავშლიდი იქ და იქ დავწვებოდი, როგორც ერთგული ძაღლი საკუთარი ერის ფეხებში, რომ ვინმეს არ შეეწუხებია. აი ამას ნიშნავს სახალხო დამცველი. Და არა იმას ივიარო ნახევარ მილიონიანი ჯიპით და ტრაკი უკიცინო ქართულ ოცნებას, მაგრამ შენ იოსელიანო, მე შენ დედა შევეცი, შენგან კაცობა სხვანაირად გაგებული ვერ იქნება, იმიტომ შენ თავიდანვე მეტრაკე იყავი ქართული ოცნების მის აქციაში, ანერ მცხეთასთან მამაშენის ნაყიდი ძაღლმა ჩააჯვა, მამაშენ საფლავში შენი დედა მოტყა კუპონებზე რო იყიდა მილიარდების ქონება. ჰესზე მაგ ლაპარაკი, სადაც ტურბინები ტრიალებს და ქართველი ერი ამ ყველაფერში ფულს ხდის თუ არა და აგერ რუსეთის დახმარებით ხან თურქეთში და ხან სადარ გადის და იყიდება ქართული ენერგეტიკა. და შენი ძმა არის დღეს იქ ჩამჯდარი, შენ ნაბოზვარო, შენ გააკეთებდი იმ ბავშვის დასაცავად რამეს? შენ არ გააკეთებდი იმის დასაცავად რამეს? იმიტომ რომ შენ ღირსებაში და შენ სიმდიში ესეთი რაღაცა არზის. Მე ამიტომ გეუბნებით, მე მექნება დიალოგი იმ მილაძესთან ერთად, ჩემ მეგობართან, რომელიც მაგ გამოსახლების დროს იქ იყო. და კიდე ცალკე მექნება ამაზე დეტალური საუბარი. მე ასე ამ ყველაფერზე უკან არ დავიხევ, რომ თქვენი ნიღბები ბოლომდე არ ჩამოხსნა, ზირს თქვენ აძირლებო. როგორ შეიძლება ამას კაცი შეეგუოს? როგორ შეიძლება საკუთარ ქვეყანაში იყო ტოლვილი? როგორ შეიძლება საკუთარ ქვეყანაში იყო გაწირული? Და ნებისმიერი ქვეყანა შენ მოსახლეს წიხრო და არტყამს და გამოაგდებს და გააგდებს იმას რა უნდა მოთხო? შენი სახელმწიფო, შენი ხელისუფლება, შენი სამშობლო გექცევა ასე. და დღეს თუ ორი წლის ბავშვი გამოაგდო გარეთ, ხვალ ვეტერანს გამოაგდებს გარეთ, რომელიც იბრძოდა და ღვაწლი აქვს, პირდაპირი ღვაწლი აქვს სახელმწიფოზე, სამსახურის ყველაზე რთულ ფორმაში გაღებული, როცა ბევრი იმალებოდა. აი რატო არის სოციალური თანასწორობა, იცი? უთანასწორობა, იცი? ადამიანი, რომელიც იმალებოდა მაშინ, როდესაც სახელმწიფო სჭირდებოდა და მაშინ, როდესაც სახელმწიფო სჭირდებოდა სიცოცხლის მიცემა, ხო? აი ისინი, ვინც თავს დებდა და იცავდა სამშობლოს, დღეს საკუთარი სახლიდან გამოგდებულები რჩებიან და ის პროჭები, რომლებიც წოვდნენ სის სახელმწიფოს და განსაკუთრებით მაშინ, როცა ომი იყო, ქვეყნიდან გარბოდნენ აზერბაიჯანის გავლით და ქონებებს ყიდულობდნენ უცხოეთში, დღეს კარგად გრძნობენ თავს. აი მაგალითად ლელა ჩიქოვანის შვილი ამერიკაში აქვს, ბიჭო, ქონებები ნაყიდი ამ მევახშეობებით და გარიგებებით და მამაზაღლობებით. თორნი ვიღაცა, თორნიკე ჩიქოვანი, 25 წლის ნაბიჭვარი, რომელსაც ჯარი არ აქვს მოვლილი, ყველა თანამდებობაზე დასვა დედამისმა, დედამისის საშომ უბრალოდ რა, წარმოუდგენია თქვენ რომ იცოდეთ, აი ვინ კურირებს ამ მევახშეებს რა. ეს არის ქალი, რომელიც მაიორიდან გახდა გენერალი. წარმოუდგენელია ესეთი სუბორდინაციური და დაწინაურება ჯარში, ესეთი რაღაც არ არსებობს არცერთი ქვეყნის, არცერთ სამხედრო თუ სამოქალაქო სისტემაში, რომელსაც სახელმწიფო ჰქვია. არ შეიძლება ესეთი კარიერული და წარმოუდგენელია, რომ მაიორიდან, თანაც პოლიციის მაიორიდან სამხედრო უწყებაში გახდე ბრიგადის გენერალი. ასეთი რაღაცები ხდება როგორ ქვეყანაში, იცი? სადაც არც ჯარია, არც პოლიცია, არც სახელმწიფოა და აი აფრიკული ისინი როა ტომები ერთმანეთს რო ჭამენ და რუსეთი რო იარაღს ყიდის და ბერეტებს რო დაიხურავენ თავს და დიდი ვარსკვლავები რო ადებს და გენერალი როა იქ პრეზიდენტიც და ეს ყველაფერი.
აი ესეთი რაღაცები ხდება მარტო იქ. აი ეს აფრიკულ სახელმწიფოებში და იქაც არსებობს წესრიგი ამაზე მეტი რომ იცოდეთ. იმიტომ რომ პატივისცემა არის თუნდაც ტომობრივი აზროვნებით გაგების. ამათთან არაფერი წესი არ არსებობს რეგულაციის. ამათი ეს არის როგორ ვიცი აი ტურები რო დაერევიან და უძლურებულ ლომს და ზოგი ბარკალს გლეჩს და ზოგი ყელს უღებს რა. არ წევი ვნახე დაჭრილიო ვაჟამბრო და ესეთი რაღაცაა რა. დაუძლურებული, გამოფიტური, გამოფატრული სახელმწიფოს მაგვარი ხალხი, იმიტომ ერად არ შეიძლება ჩვენ ჩავითვალოთ, ჩვენ დავკარგეთ ყველა მანიშნებელი, რაც ერს გონდა. და ეს ამდენი ტურა ტაბაკი რა, იმაში როა, რედიად კიპლინგს როა, კარგად აქვს რა, აღწერილი იმაში მაუგლში. ხო, აი როგორ არის, ტურა ტაბაკი გაიძვერა ნაძირალა. მოდის და თავისი შხამიანი, გესლიანი კბილებით, სოფიანი კბილებით ასუსტებს და ანადგურებს სახელმწიფოს. აი ამდენი ტურა ღვარძლიანი ტაბაკი. და ამ სიმართლის თქმა იკრძალება საქართველოში. ეს ასე თუ გაბედე და გამოდიდა, თქვი დედას მოგიტყნავენ. ან თავზე დაგესხმებიან, ან დაგიჭერენ, ან ჩოკოლა. იმ წუთას არა, მაგრამ ხვალაზე კანდიდატი იქნები მაგ ყველაფრის. აი ამის თქმა მინდა ზუსტად მე ვარე ორიაკენან სულ არ მაინტერესებს რა, ვინ რას იტყვით რა, ფაქტი სახეზეა რა, 2,800,000 კაცი არის გაპანღურებული ქვეყნიდან. და ამ 2,800,000 კაციდან თუ ყველა არა 50%-ზე მეტი რომ დამეთანხმება ამ გამოსვლაში დარწმუნებული ვარ რა. ხმად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრ წერილს ვიღებ, ძალიან ბევრი შეთავაზება მაქვს და ძალიან ბევრს ვიკონტაქტები აქ ემიგრაციაში ადამიანებს. ეს ხალხი გამწარებული ხალხი, გაბოროტებული ხალხი არ არის, მაგრამ გამწარებული ხალხი არის. იმიტომ რომ წარმოუდგენელია რა. ესეთი დაფასებული ადამიანები, როგორც არიან ქართველი მეცნიერები, რომლებიც წარმატებულები არიან ამერიკის, ევროპის სხვადასხვა წამყვან ქვეყნებში, იგნორირებულები, მოშორებულები, გაპანღურებულები ქვეყნიდან. ქვეყანაში არ არსებობს სოფლის მეურნეობა, რომელიც პროდუქტ შექმნის. ვინ მიუშვებს ქართულ ეკონომიკას აღორძინებამდე? ქართული ეკონომიკა რო აღორძინდეს, იქ რამდენი ელემენტია საჭირო, ხო? მე კიდე თქვი თავშივე, მე არა ვარ ეკონომისტი და არ, რა თქმა უნდა, სიღრმისეულად ამ ყველაფერს არ წავყვები, მაგრამ როდესაც შიდა პროდუქტი არ იქმნება, როდესაც ქვეყანა შემომტანია სასიცოცხლო ორგანიზმების, ისეთების, რომლებიც მარაგები კეთდება ქვეყანაში და არსებობა მიდის, გინდა პური იყოს, გინდა ის იყოს, გინდა ის იყოს, გინდა ის იყოს. რომელ ეკონომიკურ განვითარებაზეა ხალხო ლაპარაკი? კიკრი და პამიდორი რო იყიდეს თურქეთიდან და რო არ იყიდონ, კიკრს და პამიდორს რო ვერ შეჭამს მთელი ქვეყანა. თურქეთმა რო ბაზარი გააჩეროს, შემოტანი. საქართველოზე მაგ ლაპარაკი, რომელიც ფარცხანაყანებიდან მარტო მთელ იმას არ რუსეთს ამარაგებდა. რა დონეზე გაგვიჩერდა შიდა პროდუქტის წარმოება უბრალო მოთხოვნილების დონეზე, რომ საკუთარი მოსახლეობის მარგადაც ვერ გამოუდგებით. სად უნდა შეიქმნას ეკონომიკა? ვინ უნდა შეიქმნას ეკონომიკა? ერთი ვაშლის და წვენების ქარხანა ვერ გააკეთეს გორში ამ დედამოწყვლებმა ივანიშვილი, რომ 100 ქარხანას რო გპირდებოდა, ე გუგუნობს ქარხნები ფრთხილად იყავი ჩიგნ დასაკმებულებმა. ეს ხო ნორმალურია ამაზე ლაპარაკი? მე ევროპული ღირებულებები, ევროპული გადასახედი, წადით ბიზია და ნახეთ აგერ საფრანგეთის ნებისმიერ რეგიონალ ლოკალურ მასშტაბზე ნახეთ. ლოკალურ სოფელი და დიდი ცენტრი და თუნდაც 5-6 სოფელი. არ არსებობს იქ როგორ დიდი ქარხანა არ გუგუნებდეს, არ არსებობს რომ დიდი წარმოება არ იყოს, თუ მძიმე წარმოება არა. და ჩვენ საქართველოში რა გვჭირს? მინერალური წყლების იმაზე ვზივართ საბადურზე და იმის ტრაკიც არა გვაქვს აღმოსავლეთის ქვეყნებს მინერალური წყლები მივაწოდოთ. ვისმე აქ, ვის ჯიბეში მიდის ეს ყველაფერი? გამსახურდიას დროს ამისი მატერიალური შესაძლებლობა არ იყო, რომ ჩამოესხათ მინერალური წყალი, თორე არაბული ქვეყნები 1 ლიტრა იმაში ბენზინში 1 ლიტრა წყალს ცვლიდნენ. აი ესეთი იყო მოთხოვნა.
არ შეიძლება ვინმეს დააავიწყდეს მეხსიერებიდან ეს ყველაფერი და გამსახურდიას ვინმე კორუფციაში ბრალს ვერ დადებს რა. პატრიოტი კაცი იყო, მაგრამ ახალგაზრდა სახელმწიფოს მეთაური იყო. სადაც ასაწყობი იყო ყველაფერი, წყლის ქილის ჩამოსხმა კი არა. Და მან ეს მატერიალურად მაშინ ვერ მოახერხა. Ეს ნორმალურია, ამაზე მსჯელობა და ეს დედამოტყუნეები ამგენმა მოახერ კაცი გაგარენი კოსმოსში გაფრინდა, მაგის დედავატირე. Ქართველებს უმალავენ ამას ყველაფერს, როგორ კეთდება და რანაირად კეთდება და შავბაზარზე როგორ ვაჭრობენ ქართველი ხალხის ბიუჯეტით და ქონებით, წიაღისეული დეშმაკმა იცის. და ამას არ ჯერდებიან. წყალზე რო არაფერი არ ვლაპარაკოთ, კაზრეთში მთელი ისინი ააფეთქა. ის ისტორიული ძეგლი რო ააფეთქა დედამოწმულმა ივანიშვილმა, ამაზე არ ვლაპარაკობ, კიდე ეს ძალზე კრიმინალური დანაშაულია. Mara kazretidan ro pirdapir gadis da gadis koneba pirdapir gadis da gadis koneba rusetchi kartuli okro ra unda gaiteron amaze meti zvirpasi okro gakt kho pirdapir ro azis rusuli mimartulebis rojebi me ra unda vtko akha amaze meti sho damtavrda es etapis amotsurulia da mimdglebi arian e satskhorebeli sakhle darcha kartul gazda ikidanan sasakhlepin ra ababi impuls gadakhta arunda ფული რო აიღე, ის ფული ხო უნდა გადაიხადო. მერე კანონები. ერთი სახლი როა, კაცთა იმას ადებიებ ბანკში და იძულებულს ხდი ისეთ მგლურ გარემოში, სადაც საქართველოა ხვალრითი რო გაითენო არიცი. და რო იცი რომ თუ ხელი მოაწერია იმას რო უეჭოლად დაკარგავს, თუ სახელმწიფო ჩაერია, მithumetes და იქ ინტერესიდებს ვიღაცა გველის. ამაზე რო არავინ არაფერს არ ლაპარაკობს. Mere kanonebi agera khart da gadaqvitet ra nebismierba tkuengan es didi khane ar gastans kartveli eris amozirqva zirdveli miqidan es agar aris uqver mainda mains didi khnis ambavi kartveli es darcha zalyan chota sakartvelodan gasasakhlebeli ari 800000 shromis unariani kartveli da vsyo dasuldeba qolaperi დასრულდება ყველაფერი. მერე საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ შეძლებს. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში დარჩება ინვალიდები, დარჩება ბავშვები, დარჩება ქალები და შრომის უუნარო ადამიანები. ის 800000 ქართველი, რომელიც დარჩენილია და შრომის უუნარია, უუნარიანია დღეს ქვეყანაში, დამოკიდებულია, დაყოფილია და დაქსაქსულია. ეს არის ადამიანები, ვისაც აქვს ჯერ კიდევ უუნარი გამოხატოს თავისი პოლიტიკური რეაქციები. მაგრამ რამდენი პრობლემების ქვეშ იმყოფება, იცი ეს აზრი, აი იმ 800000 ქართველის აზრი, რომელიც შრომის უუნარიანია, იმყოფება ტერორის ქვეშ, იმყოფება შიშის ქვეშ, იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტროს ეწოლის ქვეშ, იმყოფება უშიშროების სამსახურების ეწოლის ქვეშ, იმყოფება მუნიციპალური ეწოლის ქვეშ, იმყოფება თავისი პირადი დამსაქმებლის ეწოლის ქვეშ. აი იმედენი შრე არის ამ აზრის მანიპულირების და გაწურვის და გაუბედურების მაგაზე რო ვილაპარაკო და შეიძლება იმ 800000 კაციდან 15 კაცი ვერ მონაყო, რომელიც იტყვის, რომ თქვენი დედა შევესი ჩემ ქვეყანას ანგრევთ. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე არავის არ ვამტყუნებ ამ სიჩუმეში. ძალიან რთულია ხმა მოიღო, მაშინ როდესაც იცი, რომ ასეთი სისტემა არის შექმნილი. და შენ ვერაფერს ვერ შეცვლი. იმიტომ რომ შენ ეს დაგაჯერეს, რომ შენ ვერ შეცვლი. შენ ესეთი გაგხადე, შენ არიყავი ესეთი, მაგრამ შენ გითხრეს, რომ შენ ესეთი უნდა გახდე. და დროთა განმავლობაში შენ ეს ნორმად მიიჩვია, იმიტომ საზოგადოებრივმა შეგნებამ სხვა ინდიკატორი და სხვა მოთხოვნა ვერ აჩვენა. ეს არის რეალობა, ეს ამძიმე შედეგია, მაგრამ ეს არის შედეგი იმისი, თუ არ ვიცი ახლა მე ტექნიკურად აქ ვერ ვანახებ იმ კარებს, იმ საცხოვრებელი სახლის კარებს, ბარგალიკით რო აუჭრეს პატარა ბავშვს. ამ მოღალატეებმა და მე რო აქ გამოვადა იმას ვიტყვი, რომ გაეროს მონაცემებით ბავშვების დაღუპული ბავშვების რაოდენობა, შიმშილით დაღუპული ბავშვების რაოდენობა 300-დან 800-მდე გაიზარდა წელიწადში, ვიღაცა დედამოწყული გამოვარდება და იმას მეტყვის, სად არის ერთი მანახე შენ ერთი შიმშილით დაღუპული ბავშვი საქართველოში? აი თქვენ აბიჭურებო, სად არის რა?
არ გალკით რო ჩეხავთ პატარა ბავშვებისა ცხოვრებელ კაცს, მომავალს რო უსპობთ და მარტო ისეთ ტიპებს რო აძლევთ მომავალს, როგორც ლელა ჩიქოვანი შვილებია, სესია შვილი შვილებია, გომელაური შვილებია, ღარიბა შვილი შვილებია, დედამოტყუნლივანი შვილი შვილებია, აი მიტო არის ქართველი ერის ყოფა სულ მარადიული კითხვის ნიშნის ქვეშ, გაუბედურებული და კიც არის და კიც იქნება ასე. ვერ მანახეთ თქვენ მე ვერცერ წარმატებულ სპორტსმენს. Ei, ისეთი გამონაკლისის გარდა, რომელიც მეხუთე არ იყოს ან ნაცური ხელისუფლების, ან კოცური ხელისუფლების. Ვერ მანახეთ თქვენ მე ვერცერთი კულტურის წარმომადგენელს. Ну, ძალიან ისეთი გამონაკლისის გარდა, რომელიც წინააღმდეგი იყოს დღევანდელი კოცური ხელისუფლების თავისუფალი აზრიდან, რომ ნაცები არ უნდა ხელისუფლებაში. Კი, მოინახებიან ესეთები. Ერთმანეთს რო ეომებიან გავლენების გულისთვის, მაგრამ ქვეყნის გულისთვის რო ომობენ, ესეთებს ვერ მანახებთ. იმიტომ არ მოინახებიან, რომ ამ ქვეყანაში გაუკუღმართებული გაგება შეიქმნა და აღქმა პოეზიის, ლიტერატურის, მუსიკის, ხელოვნების, თეატრის და ასე შემდეგ. ძალიან მარტივად გეუბნებით რა, ყველა ინსტიტუტი, რამაც საზოგადოება უნდა გააძლიეროს და შექმნას, დანგრეულია. აღარ არსებობს. Მუსიკოსად ქვეყანაში და მომღერლად ითვლება ვიღაცა პედერასტი ანრი იოხაძე და მეპირე ნინი ბადურაშვილი ნარკომანი დედამოწყნული, რომელიც 24 საათი ესენი თავის ანსამბლეაში ზიან ქართული ოცნების პროპაგანდონურ ტელევიზიაში და ვიღაცა მეტრაკე ნოე სულაბერიძესთან ერთად ეგრეთ წოდებულ სიახლეს გადმოცემენ ბრჭყალებში მოდის და ბრჭყალებში დიდი ბომონდის, რომელიც თითქოს და ღირებულება ამ მათხოვრად ქცეული განადგურებული მოსახლეობის. აი ეს არის ამათი ცნობადი სახეები მუსიკისა და ტელეკულტურის სფეროში. და ლიტერატურაში ყავთ ვიღაცა მასხულია გიორგი, რომელსაც ვერ გაუგია ქალია თუ კაცია. და როგორი პოლიტიკური გემოვნება აქვს, მით უმეტეს არ იცის ამ ერმა ბროდიტმა. Da, ვიღაცა კორეიმა ტორესი, თუ მორეიმა ტორესი. Არ ვიცი ფსევდონიმია თუ არ ვიცი რა არის ეს. Არსება, ეს საზიზღარი მქმნილება. Და კიდე ის ტიპები საკუთარ დედაზე რო წერენ სექსუალურ ტოლვებს და ამას რო პოეზიას, პროზას და ლიტერატურას უძახიან. ეს არის საქართველოს მწერლობა დღეს. ეს არის და ტელევიზიაზე და ტელეჟურნალისტიკაზე მე არ ვილაპარაკებ არაფერს, იმიტომ რომ ეს ტელევიზია არის ვიღაცა ინგა გრიგოლიას მორდა, რომელიც ჯერ ჟურნალისტიკაში იყო, მერე პოლიტიკაში წავიდა, მერე ჟურნალისტიკაში დაბრუნდა, ეხლა პოლიტიკაშია და ვერ გაუგია პოლიტიკოსია თუ ჟურნალისტია. იმაზე არაფერს არ ვამბობ, პროკურორი რომ მართავს ყოფილი საქართველოს ოპოზიციურ ტელევიზიას გვარამიასახი და ნიჭიერი ბიჭი სტატუსით რო დადის. ვიღაცა გამოვადა იტყვის, რომ შენ სულ ნეგატივს, აბა მაშინ პოზიტივი მითხარი რა. Pozitivi mitxari razet შეიძლება რაღაცის დაყრდნობა და გაღვივება მოხდეს ქვეყანაში უკეთესი. Მე ვლაპარაკობ იმას, რაც ალაპარაკოა. ჩვენ ყველა ქვეყანას, წარმატებულ ქვეყანას თავის დროზე ქონდა პრობლემები. Და ეს ნორმალურია, იმიტომ რომ ყველა განვითარებულ სახელმწიფოს პრეისტორიაში ქონდა განვითარებადი ეპოქა. Მაგრამ იქ იყო საზოგადოებრივი შეგნების ისეთი შრეები, რაც იყო საერთოდ აღიარებული მისაღები ფართომასისთვის და რაც არ იყო. საქართველოში ასეთი სტანდარტი არ არსებობს, რა შეიძლება იყოს მისაღები, რა შეიძლება არ იყოს მისაღები. რაც უფრო დიდი ჩათლახი ხარ, ბოზი ხარ, მაიმუნი და მაღვალაკი ხარ, მით უფრო მისაღები ხარ. დღეს შეიძლება ტელევიზიაში იყო, ხვალ შეიძლება ესეთი მორალით პროკურატურაში მიგიღონ. როგორც გვარამია რა. როგორ შეიძლება ხან პროკურორი იყო და ხან ტელეწამყვანი. ესეთი რაღაც არ შეიძლება იყოს წესიერ საზოგადოებაში. იტყვიან, რომ კომპეტენციის სერიოზული რყევა არის და ნუ არ შეიძლება ამას ენდოს საზოგადოება. აქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. აქ შეიძლება პრეზიდენტმა ტელევარშავი მოწნა, შვილი იყო ლიოსიკიდან და ეს ნორმალური იყოს მასაში. აღიარებული იყოს მასაში და მისაღები იყოს. არა ვიღაცის პირად ცხოვრებაზე ლაპარაკი, არამედ საზოგადო პირის ღალატი შეიძლება გაправდეს. სახელმწიფო დონეზე შეიძლება გაправდეს და მე იმღეროს ამ ტელეწამყვანმა ანქორა თუ მანქორა და მთელი ერი ამაზე ლაპარაკობდეს. ნაცვლად იმისა, რომ საკუთარ ბედზე იტიროს, ვიღაცა მუტელი სიმღერაზე ილაპარაკებს დილიდან საღამომდე. ან ილაპარაკებს ხელისუფლების მხრიდან შექმნილ
როგორ გითხრათ იმაზე ბარბის ეგრეთ წოდებულ თოჯინაზე, რომელსაც ერთი იმიდან იარუსიდან მეორე იარუსზე გაუშვებს და თელერს ბაყვებში ახედებს და იტყვის მერე, რომ თავისი უშიშროების აგდებული სკანდალით ბაბი კირკიტაძის ტრაკი რატო იყო ერთი დიდი და მეორე მდუნდული პატარა. და ხელისუფლებას ასეთი მიდგომა გაუხარდება, იმიტომ უმჯობესია ხალხმა ილაპარაკოს ამაზე, ვიდრე ილაპარაკოს ეკონომიკურ თანასწორობაზე ქვეყანაში. მე ყოველთვის ვლაპარაკობ ამას და ვილაპარაკებ ამას, იმიტომ რომ ჩემი სურვილი არის ქართველი ხალხი გამოფხისლეს. საქართველოში ჟურნალისტს, პროკურორს, პოლიციელს რა უნდა მოთხოვო? თუმცა მე მინდა იმ პოლიციელებზე ვილაპარაკო, იქ რო ამას აკეთებდნენ ამ კრიმინალს. რა, მაგრამ ამ წუთას მე მინდა სხვა რაღაცაზე გავაკეთო აქცენტი. ასეთ დამხობას რო უყურებს ერისას საპატრიარქო, რომელსაც აქ პირდაპირ მოვალეობა რა, ქუჩაში გამოვიდეს და ფიზიკურად ებრძოლოს მტრებს, ერის მტრებს ხალხო. საპატრიარქო დუმს ამ ყველაფერზე, გალახულ ბავშვებზე, ოჯახ დანგრეულ ქართველებზე, წართმეულ გასახლებულ მოსახლეობაზე, 2,800,000 ლტოლვილზე ქვეყნიდან, რომელსაც ემიგრანტებს უძახის. ამ ყველაფერზე დუმს, დუმს და იცით რითი არის დაკავებული? მსოფლიოს სხვადასხვა ტერიტორიებზე გახსნან ეკლესიები, როგორც სავაჭრო ცენტრები, რომ იქ ემიგრაციაში მყოფი ქართველები და კიდე ფული იშოვონ. არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ რა ევალდებულებად ბიბლიის და ღმერთის მორალის და დიდი ჯულის კანონით ამ ყანდურებს, ამ საზღარ ადამიანებს რა ვალდებულებები აქვს? თვითონ ქვეყანაში არ დგებიან ქართველი კაცის ინტერესების დასაცავად. ახლა მე ვლაპარაკობ 41 წუთია და მე მართლა მინდა რომ ისეთ რაღაცა შევეხო, რაც ნეგატიური არ იქნება და პოზიტიური იქნება და რაც ამ უბედურებას შეცვლის. მე ესეთ რაღაცას ვერ უყურებ. დამიწეროთ, იქნება თქვენ ან კომენტარებში, ან მიმითითოთ, მე ხვარძლიან ბორო დაბუღმილ ადამიანს, რომელსაც თურმე მხოლოდ და მხოლოდ ნეგატივის თქმა მსიამოვნებს, ზოგის გაგები, რა არის ქვეყანაში დღეს პოზიტივი, რამაც აიძულა ეს 2024 წლის მონაცემებით 2,800,000 ქართველი წასულიყო ქვეყნიდან. დამიწეროთ თქვენ მითხრად, იქნება მე არ ვიცი, მე რამე მეშლება, მე იქნება მართლა სუბიექტურად ვაზროვნებ. მასეაც მაგრამ ნამდვილად ბატონი ალექსი წერს. ხო, მაგრამ ჩემო მეგობარო, ალექს არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ სხვანაირად. და ჩემი ვალდებულებაა ეს, მე ვიკითხო, მე რამე ხوار მეჩვენება? მე რამე ხوار მეჩვენება? აქ რო ახერხებს ყველა ამ დუმილს, რო ახერხებს საპატრიარქო ამ დუმილს, ეს მოღალატეობრივი ყანდურული დუმილი, დუმილი, რომლითაც ქრისტე გაიცა ხალხო. ქრისტე გასცეს დუმილი, გამბურით გასცეს. არ უთქვი არავის, აგერა ქრისტე რა გინდა თუ არ და მივიდნენ და აკოცეს. ყოველ დღე იუდას ამბურით კოცნის საპატრიარქო თავისი ჯაღმაიძეებით. თავისი ეგრეთ წოდებული ფსევდოპატრიოტებით, თავისი ეგრეთ წოდებული ფსევდოკონსერვატორებით. საპატრიარქო დაკავებულია 24 საათი ფამილიარობით. საპატრიარქო დაკავებულია 24 საათი ერის ძუნებით. და რა ერთთან თანადგომით და ღმერთის მსახურებით. ამას ვიტყვი მე არ მეშინი არავის. მე ვარ მართლმადებელი ქრისტიანი, დავიბადე ამათ და მოუკვდები ამათ. მაგრამ მე გული მткиვა, როდესაც მე უყურებ, რომ საპატრიარქოს ქურუმები ეგენი არ არიან მოძღვრები და მამაოები. დაკავებულები არიან ერთმანეთში ქონების გადანაწილებით, ძალაუფლების გადანაწილებით, ხელისუფლების მოყვარეობით და არა ქართველი ერის თანადგომით და იმ ბერების მოწამეობრივი ცხოვრების მაგალითის მიღებით, რომელმაც მრავალსაუკუნოვან ტანჯულერში და საქართველოში ჩვენი ისტორიული სამშობლო სისხლით მოიტანეს. ეს არაა პათეტიკური სიტყვები, ეს არის რეალობა. და თუ ერი კარგავს ცხოვრების ქართულ სტილს, ეს იმიტომ რომ ბერი კარგავს პირველ რიგში, იმიტომ რომ სამღვდელო პირებს არ სურთ
გაიზიარონ თავისი ისტორიული მორალი. Სხვა დროა დღეს, აბსოლუტურად სხვა ბრძოლებია გამოცხადებული. Სარწმუნოებასთან, მორალთან, ჩვენ ეთნოგენთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Არც ერთ დონეზე, არც ამათი ეპისტოლე, არც ამათი რეაგირება არ კარნახობს, არ არის გამოძახილი ეს ერის სულიერი ტკივილის და ჩვენი მდგომარეობის. Მე როგორ გავიგო, რომ საპატრიარქოში პრესსამსახურის უფროსი ვიღაცა ჯაღმაიძე, რომელიც არის ყოფილი მკვლელი და წამოსული რუსეთის ფედერაციიდან. Ici da e ghirti da sa ce ramdena de sora da ramdena de canon tanșe sa bami sa de moiha da magani ki sa ce eski de gasar cu evi aris tore bevri adamiani a vins midi sam tsudu am de mena ih dis da zis da gamo dis da agrzele psore basta imas tavisi urti ar toba khmertan mara rodesa ceni sakcieli ceni Avic medebebi, ce nu coi ara, ce n tau sa da mercior riscudebi, pasul riscudebi, ara ved, eris, rtsmenista, sitsmenista, am hela gantstebista, am hela ragatsebista, ho mașin, da interesebi, da getru, iar obicei, ce n șuil, sro, eclesi, sconebe, gada uporme, șupusu, curat greba mi acție, tracuia, im organizația, bunagși, mera li se ce mi se toa, șupusu, bunagiac, ce acum ai zis șuil. Რომელიც არენდირებს საპატრიარქოს ქონებას ხალხო. Მე როგორ უნდა გავიგო ეს ნორმალურად, როგორ უნდა მივიღო ეს მე ნორმალურად. Ამ ხელა ქონება დააგროვა ეკლესიამ გაჭირვებული ხალხის კისერზე. Და ქომაგობა არ უნდა ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების. მეოხი არ უნდა რომელ წამებულის გზაზე არის ლაპარაკი. Ეს აზიზ ღრები რომლებიც იყოფენ დღეს ქართველი ერის ქონება საპატრიარქოში ვიღაცა დედაკაცი შორენას და ამ ჯაღმაიძის და კიდე ბევრი არის იქ ბევრი ნაძირალა არის იქ გადაცმული ანაფოროში როგორც კამელეონი და ამ ყველაფერზე იტყვია რომ ეკლესიის მაგინე მაგინებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ვიცი ამათი ტაქტიკა Ara ეს ხო ის ხალხი არის, ვინც ეკლესიაში ციანიდი შეიტანა. Სად არის სიწმინდე? ეკლესიაში სიწმინდე სად არის? საქართველოს ტაძრებში სად არის სიწმინდე? საქართველოს ტაძრებში დღეს არის ციანიდი. Და თუ ვინმე ხმას ამოიღებს, ან განკვეთავენ, ან ჩანკვეთავენ, ან ჩააგლეჯავენ. Ან იმ ბუნაკში შეიყვანენ და აზიარებენ იმ ბოროტებას, რომლითაც იმორჩილებენ ბარეობს. Როგორი დასნებოვნებული ერიც არის ისეთი დასნებოვნებული ბერი არის. Ეს არის ძალიან ძიმე სიტყვა და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. Მაგრამ დღევანდელი მოძღვრები ჩართულები არიან როგორც საქმის გარჩევაში, ისე ფულის გაყოფაში, ისე პოლიტიკური მოვლენების მოწესრიგებაში და ასე შემდეგ. Აი ეს ის კატეგორია, რომელსაც დავით აღმაშენებელმა და ვახტანგმა ზოგი ეკლესიიდან გაყარა, ზოგს კუსლები დააჭრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყანდურები. ატმიკურ კიტოლა და ჭერმიკურ კიტოლა, კოსტაიაო და დამარხავს იმ თონეში და დააყრიანს ევიდან კაშკაშა ისე უნდა დამარხო ხორიშულები ასეთი ბრუტალური მეთოდით. ამათა დღეს პასუხისმგებლობა აღებული ერზე და ერის სულიერ ცხოვრებაზე და ერის ხორციელ ცხოვრებაზე, მატერიალურ ცხოვრებაზე და ეგენი არიან ზუსტად დღეს ის ხალხი, ვინც გამოდიან და იმაში გრძნობენ მარტო თავის მოვალეობებს, მის სულიერ შვილებს ამერიკაში შეუკვეთონ ჯიპის ნაწილები, თქვენი დედავატილე, თქვენ ხორიშვილები, თქვენ დასაპარსები ხართ ყველა, ნაძირლები ხართ. Თუ ვინმე პატიოსანი გამოერია პირველ რიგში თქვენ ჩაკოლავთ, თქვენ მოსპობთ და თქვენ გაანადგურებთ. Rodis mere iqo Khrista imiti GPT-dan dio da gamodit vizi age tsxeintas ar dadio da imopakavshi vi jori nakha patara da imiti shevi imiti shevi da Jerusalemshi rato tken esetebi ara khart winda gishala tken fexiaruli arginat qvatshi qopna mashin anaforos chatsma rato gindat gadaitsvit absoluturat sva sakmis emsakhurit ნორმალურია ესეთი შეკითხვები რომ იბადება, ნორმალურია ესეთი აგრესია რომ მოდის თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენ ღალმოღალატე ხართ. Თან როგორც იქ სამშობლოსი ცალკე და რჯულის და სარწმუნოების ცალკე.
და ერთმანეთის იმითი ხართ დაკავებული, რა ქვია, ჯიჯგნით, ჯიჯგნითა ხართ ერთმანეთის დაკავებული. ვინ ვისი ჯაღმაიძის არის, ვინ ვისი შორენასი არის, ვინ სიანიდის არის, ვინ ამის არის, ისე კარგად ერკვევით ამ შხამებში და ამ საწარმოებში, კაი მაგარი ქიმიკოსი ვერ გაერგვევა, ბიჭო. და იმ ხალხს, იმ გაჭირვებულ ხალხს ვისაც ჭირდება თანადგომა. თქვენ გამოხვალეთ, თქვენ დაუდგებით გვერდზე. ერთადერთი რაზე შეიძლება ილაპარაკოს ქართველმა კაცმა, როდესაც თქვენი დახასიათება დაჭირდება, ეს შეიძლება ეს საუბარი წავიდეს უიშვიათეს და ყველაზე კარგად ამსახველ ფაქტზე, როგორ მოეკეცით თქვენ мама ბასილს, როგორ მოეკეცით ადამიანს, რომელიც რელიგიას იცავდა ნამდვილად ხმალამოღებული. ხო, ეს იყო რო ჯერ სამხედრო ძალებით შეუვარდით, ისინი არ იყო საპოლიციო ძალები мама ბასილს რო დაესხნენ თავზე სააკაშვილის დროს და მანქანა დაატაკეს ეკლესიას, თქვენ დუმდით, თქვენ დუმარებას ინარჩუნებდით. დუმარებას ინარჩუნებდით. თუ ამ ადამიანს სამართლის წინაშე პასუხი ჰქონდა საგები ეკლესიაში წირვის დროს, მანდამაინც ასეთი ბრუტალური მეთოდებით უნდა მომხდარიყო ეს რიტუალური სანახაობა? რა არ შეეძლოთ ცალკე მისულიყვნენ და ეყვანათ ეს მღვდელი? შეეძლოთ, მაგრამ ეს იყო რიტუალი დადგმული. რიტუალი იყო დადგმული მტრის გულის გასახარად. ვინ გამოიძია ეს საქმე? ხელისუფლება წასულია. ვინ გამოიძიებს? ივანიშვილი გამოიძიებს ამას? და სურვილიც რო კონდეს დღევანდელ ხელისუფლებას, თქვენ საპატრიარქოს ეგრეთ წოდებულ ფეოდალებს თავზე გადაგახტებათ ვინმე? თქვენ კურირებთ ამ ქვეყანაში ვინ როგორ რამდენი ხანი იცხოვროს და როგორ იცხოვროს. თქვენ ახართ არაოფიციალური ხელისუფალი გაჭირვებული ქართველი მოსახლეობის. თქვენ მოღალატეებო სამშობლოსი და გამოათრიეს ეს კაცი, გაასამართლეს мама ბასილი. სარწმუნოებისთვის მე პირდაპირ ვიტყვი, რომ мама ბასილი არის დევნილი სარწმუნოებისთვის და ქრისტეს გულისთვის. მე ამის თქმა მე არ მომერიდება და არ შემეშინდება ამის თქმა. მე პატარა ბავშვი ბიჭი ვიყავი, სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, როცა ეს ფაქტი მოხდა. მე არ მქონდა არც შესაძლებლობა, არც რეაქციის მიცემა, რომ ამ ყველაფერზე სხვანაირი რეაქცია მიიმეცა. თქვენ დღეს ეგ რო დამჯდარხართ, იქ მამაუებს რო იწვევთ ტელევიზიის ქართული ოცნების პროპაგანდონებო, თქვენ რა არიცით, რომ აი ესეთი რაღაცა ფაქტი მომხდარია? ფაქტი მომხდარია ამ კაცმა სრულიად უსამართლოდ მოიხადა წლების ციხეში და გამოვიდა. ჰე, არათო და ვიღაცა იტყვის, ოჰ, мама ბასილის ნაკურთხი არ არის კანონიკური და ჯაღმაიძის ნაკურთხი კანონიკურია, ბუნაგი რო აქვს შექმნილი და მისი შვილის იმაზე რო აფორმებს ქონებას, ეს კანონიკურია და ეს ნორმალურია? აი, ძალიან მარტივად გეუბნებით ამას, ხო არ გადავდივარ იქეთ კაგების ისტორიაში, ვინც თქვენი უმრავლესობა შექმნა მაგ საპატრიარქოში, თქვენ გაღწინო ღორიშვილებო, თქვენ ღორიშვილები ხართ. კი, თქვენ ყველაზე დიდი მოღალატეები ხართ ქვეყნის. იმაზე ხო არ ვლაპარაკობ, უდანაშაულოდ რო კაცი დახვრიტეს ის ბერი თვითმფრინავის გამტაცებლების საქმეზე. ის ბერი, რომელიც არაფერში არ იყო დამნაშავე, თქვენ რო დუმილი შეინარჩუნეთ. მე ვლაპარაკობ აგერა სააკაშვილის ეპოქაზე. სააკაშვილის ეპოქის აქედაც გყავთ თქვენ მსხვერპლები და თქვენ შორის არიან ისეთი ტიპები და ისეთ ტიპებს ხდით მხუდლებად, ვინც ავტომატის ხმარება იცის. მე კიდე ახლა არავდგები და არ მოყვები იმ უშიშროების ფაილებში, როგორი გაღრწნილობებია თქვენზე. ნუ არ მინდა კიდე მოსახლეობას გაუფუჭოვეს, არა ქვია, წარმოგდგენელმა თქვენი იმედი და თქვენი ნდობა ვის უნდა კონდეს? კაც არა, თქვენი ნდობა და ღმერთს უნდა კონდეს თქვენი ნდობა? თქვენი დედავატირე, თქვენ ახართ ჩვეულებრივი მტრები საქართველოს მოსახლეობის და გამправებლები ნებისმიერი ხელისუფლებისთვის იმ ვანდალიზმის, რაც ხდება. აი, ეს მინდოდა მეთქვა, ხა რო გამოხვალთ რა, ქართული ოცნების პროპაგანდონები, შალვა რამიშვილები და ესენი და რო ამ წმინდებზე რო დაიწყებთ, სიწმინდებებზე და ღმერთზე რო დაიწყებთ ლაპარაკს, იქ ბაიოს რო ყველაფერს უპრავებთ, აი ეს ახარ თქვენ სად იყავით, ბიჭო? აი რამიშვილს მეუბნები,
ბიძინა ივანიშვილი რომ მოდიოდა ხელისუფლებაში, რა ვიცი, მაშინ ყველა დირკაში შედიოდი და კითხულობდი ვის როგორ ეძინა, რანაირად ეძინა, როგორი ბავშვი როგორ იყო, ასე როგორ ათენებდა ღამეს და ისე და თუ ამდგარ ხარ შენ ქართული ოცნების პროპაგანდონო, შენი პედოფილი დედა შევეცი მე და თუ მისულ ხარ იმ ბავშვთან და გიკითხია კუჭიდან რო გამოაგდო შენმა ხელისუფლებამ სად გაათენა ღამე. Am როგორ გაათენა, ამ ბარგალკით რო კარებს გაჭრიდა ბავშვო რესპირაციულ სისტემაში მომწამლავა ერში ასხამ. გიკითხია, როგორი არის ასეთი ხალხის მეორე ღამე, თუ არა ის ღამე, როდესაც ეს ჩაიდინეს? Თუ ვინმე მისმენს ახლა საერთოდ მე ამ ყველაფერს აღვიად უსვა, მე სხვა რო არ მისმენდეს რა, ორი კაცი რო დარჩეს მსმენელი, ხო? იმ ორიდან ორივე ვიცი რომ უშიშროების თანამშრომელი იქნება რა. Და აქ მოჩენილი ბოზები რომ ყავს. ხო გადაუტანეთ ეგრე შალვარამიშვილს და მის სამ ნაბიჯვარს იქ ზოგი ტელევიზიაში რომ დაინიშნა ოდიშარი ასახი და ზოგი პასუხი გამეცი ძალიან მარტივ შეკითხვაზე, ბიჭო. ხო დარბოდით წინასა არჩევნოთ კამერებით და კითხულობდით ვისად ეძინა? აი იმ ადამიანს ბავშვით რო დატოვეთ ქუჩაში სამი დღის უკან. Როგორი ღამე აქვს დღეს? Რო ღამდება საქართველოში? თქვენი წყალობით დღეს რო ღამია თქვენ დედა შევეცი? Შენ გეუნები, შენ რამიშვილი, რა უნდა გითხრა საერთოდ იმის მერე საკუთარმა შვილმა ტიპი, რომელიც შენი ფალოსით გააკეთე, იმან და გაჭვა ბიჭო თავზე და ამ ყველაფრის მერე რა უნდა გითხრა შე არაკაცო? შე პედოფილო. წესია სახელმწიფოში დედას მოგიტყნავენ ჩვეულებრივად, რომ იცოდე რა, იმიტომ რომ მაგნაერი ცოდვები შენ რასაც აკეთებ და ცხოვრობ ქართული ოცნების პროპაგანდონო უამრავი პატიოსანი კაცი და ოჯახის კაცის უზის ციხეში ქოცების პროკურატურას ქვედანაყოფი გაქვს შექმნილი, ქალებზე ძალადობა და რაღაცა ესეთი ყლეობები რო გაქვს და ცოლმა ქმარს რო ხმა უწია, მე არც ერთ კაცსა რო ამართლებ, ვინც ქალზე ხელს აწევს და ზოგადად მივიჩინევ, რომ ქალზე ხელის ამწევი კაცი კაცი არ არის. Მაგრამ ეს ფსევდო მოტივებად რო გაქვს შექმნილი რა, საკუთარ ბოზების წყალობით რო ავტორიტეტულ კაცებს რო ნიფხვებს შეუგდებდით საწოლში და მერე აწერიებდით. ასე მიხმარა, ისე მიხმირა, მიხმარა პოზის დროს ასე მიტკინა და ამ ასე რო გაქვთ ხალხი დაჯერილი თქვენ დედამოტრულებ, თქვენ შალვარამიშვილს მიმართავ. Როგორი იყო სხვა თემა არის რა. ის, ვისაც თავაზობდი არასრულწლოვან სექსუალურ კონტაქტებს და პორნოებს რო ურთავდი იმაში გასაუბრების დროს, შენ შედედამოტყულო ახლა კიდე იმაზე უნდა იჯდე, რა ქვია, ტელევიზიით უნდა იჯდე და კიდე უნდა მორალისტობდე და კიდე ქართული ოცნების გებელსის იმიჯს იკეთებდე შენი დედამოტყა? შენ ბიჭო გებელს რას ედავები, რას ედარები? შე გამოყლებებულო გებელსი იყო გერმანული ლიტერატურის და ფილოსოფიის დოქტორი და შენ ვინ ახარ? Შენ ახარ ჩვეულებრივი პროპაგანდონი. ცნობისთვის გეუბნება, ყველამ უნდა იცოდეს რა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში დაიკარგა რეალობის შეგრძნება. Და თქვენ მარტო იმაზე გგონიათ ყველაფერი, აი ეს არის რა ქვია, შალვარამიშვილის დრო დადგა, მოდი ჩავრთოთ პულტი და შევხედოთ აბა შალიკო რას ილაპარაკებს და დაუწყებს იმ ნაცებს გინებას. Სულ რა შემაინტერესებს ნაცების გინება? ნაცებზე უარესები მყავს აგერ ხელისუფლებაში. Ნაცები იყვნენ, წავიდნენ, გაუშვით ნაცების დროს. კიდე ხალხი ვიკრიბებოდით, ვაპროტესტებდით მაგათ არსებობას და ნაცები როგორც იქნა, ავად იქნა და ცუდად იქნა, ხელისუფლებიდან გავისტუმრეთ, კაცო. ხელისუფლებაში მოვიყვანეთ ნაცებზე მეტი განდონები. და ისეთი განდონები მოვიყვანეთ ხელისუფლებაში, ყველაზე დიდი განდონები, ვინც იყო ნაციონალურ მოძრაობაში, ყველა აი წვანებარათით გადმოიყვანეს მექსიკის ბრჭყალებში საზღვარზე და დაისვეს იქ პარლამენტში და გახადეს ქოცები. აი ამის თქმა მინდა მე ახლა ვიღაცას ეს სიამოვნებს, ეს სიმართლე, ვიღაცას ეს სიმართლე არ სიამოვნებს, ვიღაცისთვის მისაღებია ეს სიმართლე, ვიღაცისთვის არ არის მისაღები ეს სიმართლე. მაგრამ ეს ხო სიმართლეა, ეს ხო რეალობაა, ამას ხო ვერავინ ვერ გაექცევა. არ ვიცი, აგერ ახარ თქვენ და განსაზღვროთ. ეხლა ხვალაზე კიდე მოგიწევთ რა ამათი პროპაგანდონისტური ყლეობების მოსმენა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნაკაც ვერავინ ვერ გააჩერებს, იმიტომ რომ ეს ახლა მიღებულია ესეთი პროგრამაში და 24 საათი უნდა იყოს ლაპარაკი იმისი, რაც ერთ მხარეს და მეორე მხარეს აწყობს. და ამ პროპაგანდას იცით რა უარყოფითი შედეგი აქვს, ყველაზე მეტი მნიშვნელოვანი რაც შეიძლება გამოიღოს. მხარე როგორც პროპაგანდის დამაზიანებელი საზოგადოებისა,
ai ჩვეულებრივ წარმოიდგინოთ ქვა და ფიზიკის მეთოდია ჩვეულებრივ წყლის წვეთი რომ მიუშვათ უწყვეტი ნაკადით ხო ადრე თუ გვიან იმ ქვას ის წვეთი გაწყლის გახვრეთს შეიძლება დროის ფაქტორი იყოს ამაზე როგორც ზეგავლენის ელემენტი მაგრამ თავისას გააკეთებს თუ უწყვეტი ნაკადი იქნება წყლის აი ამ ქვაში გახვრეტავს და თქვენ წარმოგიდგენიათ საზოგადოების ცნობიერება რომელიც აი განსახიერებული შეიძლება იყოს როგორც ქვა და ამათი მახინჯი პროპაგანდონისტური თესლი შხამის სახით რომელიც უწყვეტი ნაკადით გადმოედინება ამათი ტელევიზიებიდან ბრჭყალებში ეგრეთ წოდებულ მაგათი ტელევიზიები უნდა ერქვა საერთოდ და ეწვეთება ამ ცნობიერებას ეწვეთება ადრე თუ გვიან ეს ცნობიერება ხო იხრიდება და ხო ნადგურდება ხო აი საბოლოო ჯამში ხო იმარჯვებს ის ვისაც აქ იმის უნარი რომ დროის სივრცის და აი ამ 24 საათიანი манипуляციის მეთოდით მოახდინოს პრესირება ამ ცნობიერების საზოგადოების ცნობიერების გადართავ იმედის ტელევიზიაზე ამათი ნაკადია გონებაში გადართავ რუსთავი 2-ზე თურქული დაზვერვის ნაბოზვარი ქიბარახალვაშის ის ყრის რა ქვია თუ რო არ როიცოდე და ერთ გეტყვით რა კაც საინტერესო მომენტია ეს რუსთავი 2 არის ქიბარხალვაშის რომელიც არის გაჩათლახებული თურქების ჩვეულებრივი აგენტი პროჯი და იმას აჩვენებენ Prime House-ში კაც იმაზე ფალოსზე როგორ დაადო საჯდომი ქალმა და ამას უყურებს პატარა ბავშვი ვიღაცა ჩემი გინება უყურს მე აქედან და ეს ნორმალურად მიაჩნია ეს ფაქტი ეს ნორმალური აღქმა და დაჟე რას ისამს იცი ხამე კიდე დაამესიჯებენ ლულუს მიცენ ხმა თუ ყლულუს მიცენ ხმა გადართავაგე რუსთავი 2-ზე და იქაც თუ მთავარი არხი რო ქვია ხა და იქაც უკვე თავისებური ჩატლახობები გადმოედინება რა ეგ არის სიმართლე არის ასეთი ძალიან მარტივი მაგრამ ძალიან სწორად აღქმული რეალობა ეს დამაზიანებელი საზოგადოების გადამბირებლური თავის აზრზე გადმომყვანი რაღაცა დაჯგუფებებია შექმნილი რომელიც თავისი არსით ყოველი ფეხის ნაბიჯზე ცდილობს დააშოროს ქართული საზოგადოება რეალობას და რეალურ ცნობიერებით აღქმას ამაზე მუშაობენ და პარალელურად ჩვენ საზოგადოებაში ხდება ესეთი მოვლენები თუ როგორ შეიძლება გამოგასახლონ გაგნდევნონ ჩაკოლონ მოკკლან გაგაუპატიურონ სულში ჩაგაფურთხონ თავზე დაგაჯდნენ წაგართვან რელიგია წაგართვან ლიტერატურა წაგართვან პოეზია წაგართვან კულტურა კინო წაგართვან აი ესეთი რეალობა ეხა გინდა არ აღიარო სად უნდა ეზიარო შენი ქვეყნის ცნობიერებას კინოში მიხვალ კინოს ვერ გთავაზობენ იმიტომ რომ საქართველოში კინოს გადაღება არ მიდის და თუ მიდის კინოს გადაღება მიდის პორნოგრაფიის გადაღება ჩვეულებრივ ან და ისეთი ლოგიკით ხდება ამ ყველაფრის გადმოცემა წარმოუდგენელია ის კინოხელოვნებასთან რამე კავშირში იყოს თეატრში მიხვალ და რობერტა სტურუას ქუჩის აგენტები თამაშობენ ჰამლეტის როლს რომლებსაც არც ჰამლეტთან არც კულტურასთან და არც თეატრთან არანაირი შეხება არ აქვს იმიტომ წარმოუდგენელია ისეთი კაცის აღზრდილი პერსონა რომელიც ვეფხვისტყაოსანს უძახის ტუალეტის ნაწარმოებს იყოს ნორმალური რობერტა სტურუა თვლის რომ ვეფხვისტყაოსანი არის ტუალეტის ნაწარმოები აი ეს არის თეატრი ქვეყანაში და მუსიკა როგორც გითხარით რა ანრი ჯოხაძე არის აქეთ წამყვანი ეს რა ქვია პერსონა და იქეთ მეორე მხარეს ბარიგა ლელა წურწუმია და ესენი გადმოსცემენ ქვეყანაში კულტურას ერთია როგორ გადმოსცემენ და მეორეა რომელი იღებს და აი ამ რეგიონებში სადაც არის ჩარჩენილი ახალგაზრდობა
ან ბედის აუბედიტობის გამო ხდება მსხვერპლი ქართული ოცნების წარგზავნილი ემისრების, როგორც არის ბაბი კირკიტაძე და ვიღაცა ბენდი. Da, ეს ბაბი კირკიტაძე რაღაცა ჯერ წყალდუბოში წააბრიკებს ტრაქს, მერე ქუთაისში ჩაიხდის, მერე ბათუმში წაიკუზება და თვითო გამოსვლაში 19500 იღებს ხალხო. დაწყებული ქუთაისი მარტვილი წყალდუბო და ასე შემდეგ. სანამ თელ საქართველოს არ გაპარსავს ასე. Da, იქ უშიშროების ბიუჯეტიდან ოფიციალურად გაიწერება, რომ ვიღაცა ბაბი კირკიტაძემ კონცერტის ჩატარების გულისთვის 19500 აიღო ერთი კონცერტი ჩატარებისთვის. Da, profesorii, schelpasi, am curat, i-i sakethave, rogul profesorii, ca tu, magi de galatleba, rogul de angreul, magi de salgear, gansa hilueli. Profesorii, schelpasi, ramdenia, am curat naș. Sicili cei leba mogude. Schrameti atas hutasi lari. Cartul iot nebis propagandons, esari sahe. Cartul iot nebis trevandeli helisuplebis. Tu vinari ქვეყანაში წარმატებული და ვის უნდა კონდეს ახლა რატო უნდა კონდეს განცდა მოსწავლეს რა რომ ასეთ რაღაცას რო უყურებს რომ რატო უნდა გამოვიდეს მეცნიერი რატო უნდა გამოვიდეს პატიოსანი მშრომელი რატო უნდა გამოვიდეს თუნდაც ავტობუსის მძღოლი როცა შეუძლია გაბოზდეს და გამოვიდეს ბაბი კირკიტაძე და კონდეს 19500 ერთი ტრაგის ასე განავებაში რა პრობლემაა, მე არ იქნება ესეთი საზოგადოება გულჩვილი და არ იქნება სოლიდარული და ტოლერანტული თუ მის მეგობარს, მეზობელს, ახლობელს, ცირეწლოვანს ამზამთარში ქუჩაში გამოაგდები. ეს არის რეალობა. აი აქედან მიდის საზოგადოებრივი სამოქალაქო ომი. საქართველოში დღეს სამოქალაქო ომია. ჩვეულებრივ დაძაბული ომია. Ტყვიების გარეშე მე თუ საჭიროა იმასაც გაისვლიან. ჯერჯერობით ასეთი ხშირი არ არის ინტენსიობა გასროლების, მაგრამ გასროლებიც არის. Და თუ დაჭირდებათ უფრო მაგრამდაც გაისვლიან. უფრო მსხვილ კალიბრიანი იარაღითაც გაისვლიან. Არც მაგი არ იქნება პრობლემა. Ეგრეა. Მე ასეთი განცდა მაქვს. Დღევანდელ რეალობას რო უყურებ, რომ საქართველოს მოსახლეობა ფაქტიურად ნადგურდება. Არ გიმალავთ. 800 1000 შრომელი ადამიანი არის საქართველოში დარჩენილი. გამოესმევათ მათ წერტილი და დამთავრდება საქართველო. დარჩება საქართველო ჩვეულებრივ იმ ხალხის, როგორ გითხრათ რა, შკალაზე მოცემული დახრილი ხაზის ფორმაში ვდგავართ, სადაც მხოლოდ ის მოსახლეობა ამოიწურება და დამთავრდება ამით ყველაფერი რა. გადაიხდიან მაგის ფულს რა, მიაწოდებენ იმ მოსახლეობას იმ ხელას, რომ თავისი ცხოვრება ჩაათაონ იქ, ვისაც არ შეუძლია ვთქვა დადგეს და წავიდეს. არა პრობლემა, მიწა ყველას გახრწნის ადრე თუ გვიან, მე ალბათ ადგებიან და ჩინეთიდან აგერ ჩინური კომუნისტური იმიდან ჩამოიყვანენ ერთ სოფელს, ჩაასახლებენ მთელ საქართველოში, დამიჯერეთ, რომ ერთ სოფელში გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე საქართველოს მოსახლეობა დაიტევს ან ყოფილა, ან იქნება უახლოეს 100 წელიწადში კიდო და დამთავრდება ეს და დაადგებიან თავზე და რაღაცა ხვანს ინ სუანს მიცემენ გვარს ფხეიძეს და იქნება ფხეიძე, იქნება ქართველი. Ხდება ეგეთი რაღაცა. ახლა რო შეხედოთ იმ საჯარო რეესტრის მონაცემებში შავკანიანებს აქვს გვარი ქართულად გადაკეთებული და მიაჩნიათ ეს ნორმალურად რა პრობლემაა ყვითელკანიანი შავკანიანი თუ ამ ყველაფერს მიცემენ სახელმწიფოებრივი სახეს და სახელმწიფოსთან მოიყვანენ ბრჭყალებში იდილიზირებაში არანაირი პრობლემა არ ამგონია იყოს და არ ქმევენ ამას სახელმწიფოებრივ გააზრებას ქართული ოცნების და წერტილი დამთავრდება რა. ჩვენ ხო ადამიანები ვართ, ჩვენ ხო ამაზე არ გვექნება გამოხატულება, ან თუ გვექნება იტყვიან, რომ ჩვენ ვართ რასისტები, ჩვენ ვართ ცუდები, ჩვენ ვართ მიუღებლები, მაგრამ გულახდილად გეუბნებით რა. გულახდილად გეუბნებით ამას. კი, სახელმწიფოში ხდება გარკვეული ფორმით უცხო საზოგადოების ადაპტირება სახელმწიფოსთან. მაგრამ ხდება ეს ძალიან მткиცე და მყარი ფორმულების ქვეშ. მე გულახდილად გეტყვით რა. მე საფრანგეთში ვცხოვრობ და მე ამ საზოგადოებაში, რომელიც ზეტოლერანტულია, ხო? ალბათ თელ დედამიწაზე.
ვერც კი შევაბიჯებ თუ რა თქმა უნდა იმ დონის ენის მფლობელი არ ვიქნები, რომელსაც ეს სახელმწიფო და საზოგადოება ცნობიერებითი შეგნების დონეზე იღებს. Და საქართველოში, აგერ ნინოწმინდაში, სომხურად ატარებდნენ საკრებულოს ხდომას. თქვენ წარმოგიდგენიათ ინგლისში, ფრანგულად რო ჩაატარონ, ეს არა ქვია ლორდთა პალატაში სხდომა, ან საფრანგეთში რო ჩაატარონ არაბულად სხდომა. Მე გეუბნებით, რომ ესეთი რაღაცა არ მოხდება, ან ეს სახელმწიფოები აღარ იარსებებს. Სად არის საქართველოს სახელმწიფოებრიობა, სად არის მისი ინსტიტუციონალური გარანტიები? გულახდილად გეუბნებით. Არცერთ ეტაპზე დაცული ქვეყანაში სახელმწიფოებრივი სიძლიერე არ არსებობს. Და ამ ყველაფერს, ამ ყველაფრის აღქმას ნეგატიური რევერსით, ანტიტოლერანტობასთან, რასიზმთან შეხება არ აქვს. სახელმწიფოს ინტერესები და საზოგადოების ინტერესები დაცული არ არის. დაცული არ არის ქვეყნის უმთავრესი იდეა, ქართველობა და ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტალური სიმტკიცის გარანტიები. Იმიტომ ნებისმიერ შეუძლია დღეს ქვეყანაში აკეთოს ის, რაც უნდა უცხოეთიდან, თუ დღევანდელ ხელისუფალს გადაუხდის ამაში ფულს. Და მაკონტროლებელი ამ ყველაფერს არავინ არ აყავს, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც უნდა ყოფილიყვნენ მაკონტროლებელი ამ სისტემის და ყველა ევროპულ ცივილიურ სახელმწიფოში მაკონტროლებელი სისტემები არა მარტო ჟურნალისტიკიდან არის, არამედ ჩვეულებრივ რიგითი საზოგადოებიდან, აი ესეთი საზოგადოებიდან წარმოშობილი ელემენტები მოსპეს საქართველოში. ამათ აქვს თავისი გააზრება და გაგება დემოკრატიის. Da, რა თქმა უნდა, ესეთი ელემენტები შექმნილია ბიძინა ივანიშვილის და დღევანდელი ხელისუფლების და ხდება დემოკრატიის თამაში სიყალბის დისიმულაცია. Აი ეს არის რეალობა. ეს დასანახად რთულია, გასააზრებლად ბევრისთვის უფრო რთულია. Მაგრამ ეს არის რეალობა. Რეალობა, რომელიც ამყაყებს დღევანდელ სიტუაციას და აჩერებს და აფერხებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. Არარსებობა განსხვავებული აზრის, მიუღებლობა განსხვავებული აზრის, ბრძოლა და მტრობა განსხვავებულ აზრთან და მოსპობა განსხვავებული აზრის. აი ეს არის მწარე არსებითი გრუნტი, რითაც გაპოხილია საქართველოს ხელისუფლება, საპატრიარქო და საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც ვითომ და ქვია საზოგადოება სინამდვილეში არის ყალბი კულტურული ბრჭყალებში, ნეხვი, რომელიც არის გაპოხილი ხელისუფლების და საპატრიარქოს ნიკრატებით. Ამის თქმა მინდოდა მე. ნამდვილი ადამიანები, ვინც შეინარჩუნეს ღირსება, ან არიან ჩუმად ჩვენ ქვეყანაში. Და ეს სიჩუმე არამათი არჩევანი, არამედ იძულებითი ნება და ფორმა, როც უნდოდეთ ხმას მაინც არავინ არ მოაღებიებს, ტრიბუნას არ მისცემენ. Და ნამდვილი ადამიანები კიდე იმყოფებიან იმ 2.8 მილიონ კაცში, რომელიც დევნილი არის ქვეყნიდან. აი ამის თქმა მინდა მე. მე რას ვაპირებ და მე როგორ ვაპირებ და მე რას გადავწყვეტ, მე ამას ტელევიზიით არ გადმოვცემ. მე კარგად ვცნობ ამ ყველაფრის რეაგირების მეთოდებს, რა თქმა უნდა, მაგრამ იმისთვის, რამე რო გააკეთო, რამის წინააღმდეგ რო იბრძოლოს, ჯერ უნდა კონდეს წარმოდგენილი, რასთან აქვს საქმე. თქმა უნდა, ამაზე ვლაპარაკობ ჩემო კარგო ახლა. რითი უნდა დავაღწიოთ თავი? Რითი უნდა დავაღწიოთ თავი და არსებობს მაგისი მაგისთვის რევოლუცია და რევოლუციას უნდა მივაღწიოთ. თუ გვინდა რომ რამის თავი დავაღწიოთ. ხმადოთ. Მე დავასრულე ჩემი გამოსვლა და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს და აუცილებლად გვექნება საუბრები ერთმანეთთან და არა ერთხელ და ძალიან ხშირად. ამიტომ ვინც ახლა ამ ვიდეობლოგს მოუსმენს, ჩემი თხოვნა იქნება, რომ გააზიაროთ ეს ვიდეობლოგი და მიაწოდოთ საზოგადოების ფართო მასებს სწორი ინფორმაცია. გმადლობთ.